სალამ მეგობრებო. დღეს მივდივართ კახეთში. ყურაზე იქნება ლიცენზირებული ნადირობა. ახლა ბიჭებს ველოდებით და ერთიანი კოლონით დავიძრებით ყველანი კახეთისკენ. ჩემ მეგობართან დათო აჭიაშვილთან მივდივართ. სოსო როგორ ახლა თქვენ არ მინახეთ? მაშა იგინაც. კოტეს ნახე კიდე. როგორ ახარ კოტი? ვერაფერი გუშინე კი? ვერაფერი ვაფშე. არის დამთხალი გაუბედურებული იყო ქათამი. ეს ვარ ბედნიერი კაცი მიხარია რომ აი ხელა კოლექტივი აქ. ეს არ არის მარტო თოფისროლა, ეს არ არის მარტო ნადირობა. ყველაზე დიდი ჩემთვის აქ არის ჩვენი ძმობა და ჩვენი ურთიერთობა და მე ვხედავ რომ საერთოდ სანადირო კულტურა და ნადირობის კულტურა ყოველ დღე მაღლა იწევს და დღევანდელი შედეგი არის ეს ზუსტად ჩვენი შეკრება რა. ნადირობა ზოგ გონია ხოთვა და ჟლეტვა და ყველაზე მეტი დათვის თუ არის აი სწორედ სოციალურ სფეროში. გარეთ რამდენი მონატრებული ხალხი შევხვდით ერთმანეთს, ეს ყველაფერი ნადირობამ დაგვაკავშირა რა. დავაკვირდეთ ახლა რა, რამდენი სიკეთე კეთება, რამდენი კარგი რამე კეთება, დავიწყეთ ფრინველები, ველური ფრინველების გაშვება რა. ამაზე დიდი საქმე ჯერ დღემდე არ გაკეთებულა, რა ხნის კაცს ვარ მე, ესეთი რამე არ ყოფილა. ეს პროგრამები გაგრძელდება. აი თქვენ გენაცვალეთ სულ ყველას, აი ვინც ახარ დიდ და პატარას, ძალიან დიდი მადლობელი მინდა გითხრათ კიდევ ერჯერ და ეხლა გადავიდეთ ჩვენ დღევანდელ დღეზე. მაქსიმალურად არის მომზადებული აქაურობა. წამყვანები აქ არიან, ვინც იციან ადგილი ყველაფერი. არავითარ შემთხვევაში სილუეტს რაღაცა მოძრავს, ეს გამორიცხული არის, იმიტომ რომ ჩვენს გარდა არის კიდე ძაღლები. და როგორც წესი კიდე საერთოდ ესე ბრმად არავინ არ ისვრის და არც უნდა ვისროლოთ სანამ არ არის გამოკვეთილი ნადირი სასროლი ნადირი კაცებელია თუ რაზედაც ვნადირობთ საერთოდ გამორიცხულია ეკითხენ თოფისროლა რა. მე ვამბობ წეს ესე თუ არა ვინც არის და გვაყენებს ნომერში მისი ნომრების მორჩენას აკეთებს ის ვინც ჩვენ დაგვაყენა. და ვიკრიფებით ხელთავიდან მე გამოვდივართ ისე. არავითარ შემთხვევაში გინდა დაჭრილი იყოს, რაც იყოს, მაგაზე გამორიცხულია რომ შიგნით შეხვიდე თუ არ გეტყვის, შენ მომრეკი რომ აგერ გაჩერებულია თქვა ნადირი და აუცილებელია მისვლა, მაშინ ვიღაცა ეხსნება და ეს იცით სულ ყველამ. სიფრთხილე პირველ რიგში. უსაფრთხოება არის ყველგან საერთოდ პირველი რიგი. ჯანდაბაში წაუღია მგელის და ტურას და ყველაფერი ერთი ფჩხილი რო ეტკინოს ადამიანს. ეს დავიცვათ პირველ რიგში. ისე რომ გილოცავთ დღევანდელ დღეს. ხო და ჩვენ ძმობას და ერთობას გავუმარჯოს რა. მოკლედ დასრულდა ინსტრუქტაჟი. ახლა დავიწყეთ უკვე ნომრებში გადანაწილებას და ძალიან ისე პოზიტიური განწყობით ვარ და იმედია ყველაფერი ძალიან კარგად დასრულდება და ძალიან შედეგიანი ნადირობა გამოგვიყვება. შეიძლება მგელის გამოგვივიდეს. ნახოთ. მე და ყველაფერი სწორად და რაც თავარი მშვიდობით დასრულდება.
ვოლგასთან ერთად დადგებით თქვენ აქ შეხვალ ჩიგნით. რა ვიცი. ორი ხო ხართ და სამნი ისინი არიან. ესე პროსტა გავნაწილდეთ ჩვენ პონჩი, ხო? შეხვალთ ატმებია და იქ დაუდგებით რა. გზაზე შევყვეთ და გზაზევე დავუდგეთ. მოწეწად თქვენ შედით იმასთან. სადა ხარი ხო? აქ იქნება ის ატმოსფერები, აი ესეთ განაცო. აი ამას კვეთავთ ახლა ჩვენ, აგე? ჩამოვიწევ ჭიქდა გამოსთ. მივიდივართ უკვე. აი ტერიტორიას გადავგებავთ. 5 კაცი ვდგებით აქეთ. საკმაოდ დიდი სავალი გამოდის და კარგად არის. რასაც მე უყურებ ტერიტორია დაკეტილი და ნახოთ. მედია შედეგიანი იქნება. ხო. ეს ტერიტორია. ხო. აი. აი. შენ დგება, ზურად დგება, შენ და შენს მე ვარ მე. ხო. რაღაც 70 მეტრში დავდგები. აბა წარმატები. გავაწილდეთ ახლა ნაურებში. დაახლოებით 30 მეტრის დაშორებით ვართ, რომ ნადირი გამოგვივიდა. პირდაპირ სასრული მანძილი გქონდეს. კარგი ძაღლები არიან წესით. საკმაოდ კარგი დევნა უნდა იყოს და შედეგიანს უნდა დასრულდეს ნადირობა. ნახოთ რა გამოგვივიდა. გადაიყვანეს თითქოს უფრო შორს წავიდა ხმა, შიგნით ჩაატრიალეს ამგვარი ძაღლები. არ ყველა მხრიდან ძაღლის ყიფა ისმის. ძაღლები სასწაულად მუშაობენ. აჰა, ესეც პირველი გასროლა. ძალიან კარგი ნადირობა არის. კარგად დაგეგმილია ყველაფერი. ესეც მესამე გასროლა. მეოთხე. ეს არის მაგარი ძაღლია, დღეთელ დღეს დედებს. ძაღლები ძალიან კარგად მუშაობდნენ. არ ვიცი ჯამში რა შედეგია, მაგრამ საკმაოდ აქტიური და ძალიან დიდხნიანი დევნა იყო. და თან როგორც მე მესმოდა სხვადასხვა ლოკაციებიდან ისმოდა ძაღლის ყიფა, სხვადასხვა ადგილზე მუშაობდნენ. სარიკიც ძალიან ხმაურიანად მოყვებოდა და აი შორიდან კიდე გასროლებს. ასობაში ფოტოაცია და საკმაოდ მაგარი ნადირობაა ჩვენთვის. სარიკი ჩამოვიდა ახლა ჩემ გასწვრივ. თავდება ეს დიდი დღის მასივი. არ ვიცი რას ვიზარდ შემდეგ, მაგრამ ძალიან კაი ნადირობა არის ჯერჯერობით. რა შედეგია უცებ არ ვიცი, რაც დამძროდი ერთი მონადირებული. წავედით. როგორ? ჰა მანქანა ჩამოვიყვანოთ და შევყაროთ იმ პიკაპზე. სარეკა მაგ მაგრაინოდი რა ვიცი, ბიჭო, დაყარეს ყველაფერი და ფოტოებიო, გადავიღოთ მერე. მოკლედ, აქეთ ამხარის ნომრები ავშალეთ ჩვენ. ძალიან კაი შედეგებია. სარიკმაც ძალიან კარგად იმუშავა და სარიკმაც მოახერხა რამდენიმე საყვანა, როგორც ვიცი, მაგრამ უნდა დავაზუსტო ეს ყველაფერი. და ნუ ძაღლებმა, არ ვიცი. ძაღლებმა კონცერტი ჩაატარეს დღეს. 2 საათი არ გაჩერებულან. მოგეთ მაგარი ძაღლები იყო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან არაფერი გამოსულა,
მაინც მაყოფილი ვარ. ხოცესო მაგრათო. ბიჭო, რავი, ესეთი ბაგაბუგი ის არა, ვიცი რომ 2 ნაღდი აღებულია. არა 4-ია, მაგრამ აქ მე მგონი ამის იქით ეს ცოტა ამაღლებული ადგილი, ხო? მარლენ თუ არა მოვიდა არაფერი. მონადირებული ტურები რო გადაიღო და მაკეტკენ თუ მიდიხათ ხო არ ვიცი. და მე და დაიწყო იმ სარეკმა რო იცოდეთ პირველი სარეკი სახმაუდა. დაბლითა, ხო? კი ბატონო. და უნდა შემოსულიყვნენ ალაზნიდან რომ აქეთკენ წამოსულიყო ყველაფერი. გავიგე. ალაზნიდან აქეთ არა მოყვნენ და ესე და შეიძლება ალაზანი არის 500 მეტრში ზუსტად აქედან რა. აი სადაც ვიდი ჩვენი ნომრები და 500 მეტრში ალაზანი არის. ალაზანზე გადამსვლელი ტურა არ არის შანსი. გავიგე. და ქვემოდან რა მოყოლოდნენ, ამოვიდოდნენ ჩვენ. გაყრენ იქიდან მხარეს. ხო და ჩაიარა დაბლა ყველამ რა. კი. მოგეთ ახ შევიკრიბეთ და ვახოს მოუნადირებია ერთ-ერთი ტურა. დიდი წვალების შემდეგ ძალიან გაუვალი ადგილი იყო და იქამდე მოდიოდა იმ ჯაგში და მე აქეთ აღარ გამოდიოდა სადღაც იასრებოდა რა. ანუ შეეველია ის როგორც იქნა სადღაც 2 წუთში უკვე ბილიკზე ვიდექი რა მაგ სადაც მოდიოდნენ და მე გადავდიოდნენ და ჩადიოდნენ მე ფერიც. და 2 წუთში მომადიოდა უკვე. აჰა, ერთი სროლით ესე იგი. რა ნომერი? 7 ნომერი მელა. 7 ნომერი. ყავი და შევცვალე სანამ. ვიდეოც გადაღებული გაქვს როგორც იცი. აი დავურთავთ ამ ვიდეოს. გილოცავ ახო და აბა ეს ერთი სხვა მრავალი. სულ წარმატებულ ნადირობებში. მოკლედ მეორე სარკი აი გეგმავცებ რა ნაწილდებით საბა აქ დადგება. კაი, მე შენ აქვე უნდა გაჩერდე უკვე. სარკი დაიწყო. ეს ადგილი შეხვდა. ასეთი 20-25 მეტრია მხედველობა რამდენი მხარეს ზოგან საერთოდ არ არის, მაგრამ რამდენი შესასვლელი ბილიკები აქვს და მაგათ გავარ იმედია. აი პურა ამჯერად მაინც შემხვდება. მე ღიაში ვიდექი წინაზე იქით და საერთოდ არ გამოსულა არაფერი. შიგნით ტრიალებ დასვა. აი, სეით. ჩიტები სიაფრე. გამოვარდება ახლა просто. ეს და დიქრთუნა შენცის. ხო. აკაცი მოდის იქიდან. Oh, rat magrata. Sapatka saik. Ik დგას კაცი. აგე. აი, გაიძს. მაგრამ გადაფიდია. დაგდო? აი, რაღაც ფაჩუნო. დაგდო ალბათ მეტო. გამოყრებ. ამე გამოიყარებ ის თამაში გაკეთდი და იმათ ბილიკი მოდიოდა.
ჩემი მეგობარი ლევანდელი დღის შემოქმედი და მისი ძაღლები, რომელმაც ლევანდელი კონცერტები ჩაატარეს მოქმედი. საკმაოდ კარგი ნადირობა გამოგვიყვება დავით, ძალიან დიდი მადლობა შენ და შენ მეგობრებს, ადგილობრივებს, ასევე სტუმრებს, ვინც ჩამოვიდნენ და ეს ჩვენიერი ნადირობა მოეწყო. ერთი სიტყვით ვთქვათ, რატო გექნება ეს ყველაფერი და რა არის ამაო გეგმები. ჯერ პირველ რიგში აქ სადაც ვინადირეთ და რატომაც გადავწყვეტეთ აქ ნადირობა, არის რაღაც რაოდენობა ხოფები გაშვებული. ჩვენი ძალებით, რაც შევძელით ის გავხდეთ. ძალიან ბევრი ნახეთ შეჭმული, კამერები გვიწენია რაღაც და ნახულობთ ყოველდღიურად, რომ რაღაც რაოდენობა ტურა შემოდის, გადის და ადგილობრივიც იყო. გარშემო სხვა ტერიტორიებს ვასუფთავებთ, წმინდავთ მავნებლებისგან და გვინდა რომ ყველამ ესე მივხედოთ ბუნებას და გამოუხშიროთ და გამოვიღოთ რაც მავნებელი რაც არის. ძალიან ბევრი ტურა არის და წელს ეს წელი რაც დაიწყო ამ წელში ყავს უკვე სადღაც 30-დან 35-მდე ამოღებული. კახეთში ძალიან ბევრია და ყველგან. აი იქიდან გორიდან გვიგზავნიან კიდე ვიდეოებს, რომ ნახულობენ ტურებს. და საბოლოო ჯამში ხო ეს ნადირობა რაც თავარია არის ლიცენზირებული, მსგავსად ყველა ნადირობა რომელიც ჩვენ სხვაგან ჩაგვიტარებია, დავითს აქვს აღებული ლიცენზია და მოკლედ ხო შეგიძლიათ მიმართოთ თქვენ მუნიციპალიტეტებს, აიღოთ ლიცენზიები და თქვა თუ დახმარება გჭირდებათ, ჩვენ დაგიდგებით გვერდში მაქსიმალურად. მზად ვართ ყველანაირად, რომ ძაღლებიც გვყავს, ბიჭებიც გვყავს. ძალიან მაგარი ძაღლები, რაც ყველაზე მთავარი. ძალიან მაგარი ძაღლები. მოკლედ, დღეისათვის მე მგონი ეს იყო დავით. მადლობა. მადლობა ყველაფერთვის. ეს ბოლო ნადირობა არის. დავიწყეთ. ამით დავიწყეთ ეს წელი. ძალიან კარგად დაწუნებული. გემშვიდობით. უფრო უკეთესი ნადირობის იმედით და სურვილით. აბა, მადლობა, ნახვამდის.